Саломе Зурабишвили, сакмезе сакалако сасамартлоши процесси ам цутебшиц мимдинареобс мосамартлем укве моисмина дацвиса да мопасухе мхареების позициები. Сасамартлос мимдебаре территориазе имқопеба ჩემი колега Тако Томарадзе. Тако, რა ხდება ამ დროისთვის სასამართლოს ხდომაზე? Амцутепши сасамартло процессе гамуцхадебули ари. Шесвенеба мосамартлеки гасули ари сатат биро отахши. Савараудот зорид рамдени мецучи гахдебат. Снобили даак макопилепс туара мосамартле Саломе Зурабишвили. Сарчелс, ромели цескос гадац котилебис гаукмеба сехеба. Сасамартлос схдомазе мосамартлис сатат биро отахши. Гасуламде мосамартле муисмина рогорц датсвис мхарис асебе мопасухем харис аргументеби. Дгевандел схдомазе мопасухем харе ману цескос армумадгенеба мосамартлис динаше даак ეს ერთი შუამდგომლობა, რომელიც გულისხმობდა Саломе Зурабишвили სარჩელის გაუქმებას. Როგორც მოპასუხე მხარემ განმარტა, აღნიშნული სარჩელი სასამართლოში შევიდა არაუფლებამოსილი პირის საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლის მიერ, თუმცა მოსამართლემ აღნიშნული შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. Процесс, когда вы открываете дамы до суребелей, они сейчас кошек сандеби, они становятся бомбиспиреби. Мы румли мазарицы, они канули, арцаги тва, арцгаги, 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 да, СУАРИ как-то мне тремонтные процессы сопутствуют. Это не самарцкий факт. Но при прогрессе самарского гамма, когда цветели бы сасахат, это не было холодом холодом самарцкий, да, когда цветели бы к нему, то самарцкий саломе сарчели унда так могло. Сасамартло процесси დაახლოებით 3 საათის წინ დაიწყო. Ხდომის დაწყებამდე ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა როგორც Саломе Зурабишвилმა, ასევე საქართველოს გზის წარმომადგენლებმა და კონსტიტუციონალისტებმა. Როგორც ისინი განმარტავენ, Саломе Зурабишвилს აქვს სრული უფლება დარეგისტრირდეს საპრეზიდენტო კანდიდატად. Ერთადერთი შეზღუდვა, რომელიც Саломе Зурабишвилის როგორც ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირის მიმართ შეიძლება ამოქმედეს, ეს შეიძლება მოხდეს მისი პრეზიდენტად გახდომის შემთხვევაში და ამ შემთხვევაში Саломе Зурабишвили მზადდა არის დათმოს მისი მეორე მოქალაქეობა. Ონის აღსრულება. Ერთი მოლოდინი, რომელიც ყველა მოქალაქეს ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში უნდა ქონდეს, როცა მიდის სასამართლოსთან, მიდის იმისთვის, რომ კანონი იყოს აღსრულებული. Ის გადაწყვეტილება, რაც იქნა ცესკოს მიერ მიღებული, არ გამომდინარეობს არც საარჩევნო კოდექსის, არც თავად კონსტიტუციის მოთხოვნებისგან. ცესკოს პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ისინი ვერ განასხვავებენ პრეზიდენტის და პრეზიდენტობის კანდიდატისათვის წაყენებულ მოთხოვნებს. ორმაგი მოქალაქეობა არ არის სავალდებულო მოთხოვნა პრეზიდენტობის კანდიდატის ეს არის პრეზიდენტისათვის, უკვე არჩეული პრეზიდენტისათვის. Კანდიდატის დარეგისტრირების უფლება Саломе Зурабишвилის სასახად აქვს, ამას როგორც კონსტიტუციონალისტი გეუბნებით, ვინაიდან 29 მუხლის პირველი პრიომ პუნქტი ძალავს პრეზიდენტის თანამდებობის დაკავებას და არა მონაწილეობას და პასიური საარჩევნო უფლების გამოყენებას. Амденат мимачния, რომ Саломе Зурабишвилის აქვს დარეგისტრირების უფლება და ჩემი აზრით ცესკოს გაწოდება არ იყო მართებული. Им შემთხვევაში თუ Саломе Зурабишвилის სარჩელს არ დააკმაყოფილებს მოსამართლე, მაშინ ის მზად არის, რომ სარჩელი შეიტანოს სააპელაციო სასამართლოში. Მე შეგახსენებთ, რომ Саломе Зурабишвилის განაცხადი საპრეზიდენტო კანდიდატად რეგისტრაციის თაობაზე არ დააკმაყოფილა ცესკომ 3 სექტემბერს. Მე გეტყვით იმასაც, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განაცხადის შეტანის ვადა იწურება ხვალ, ხელმოწერების შეტანის ვადა იწურება 16 სექტემბერს, რეგისტრაციის ვადა კი სრულდება 25 სექტემბერს. Надо было бы так, как бы, да, перед этим, так, как там, это